მეგობრებო, მოგესალმებით. ერთი სიტყვით ახლა კიდევ ერთ რამეს აგიხსნით რა. მე მქონდა ახლა ბერთან საუბარი და ბერმა ესეთი რაღაც თქვა, რომ მე არ მესმის შენ რა საუბრობ, თუმცა რაღაცა რო აუხსენი, იმის შემდეგ გაიგო და დაინტერესდა სხვათა შორის. მე ესეთი შეგნება მქონდა, რომ გასაგები იყო მისთვის რაღაც ასეთი ამგვარი ახსნა, რომ ანიდა ჰოე ქრისტე ცნობიერება და ქრისტე არ გუშლის ამ ცნობიერებაში ჩაღრმავებას და ასე შემდეგ. და მისგან წამოსული კითხვები, რაც მომივიდა, მეგობრებო, ვიფიქრე, რომ თქვენთვისაც საინტერესო იქნებოდა. და ეხლა უყურე ნახეთ, მისი კითხვები იყო, ნუ კი ბატონო, გააქვს შენ ეს, ვთქვათ, ეს გასაღები და რას ნიშნავს ეხლა ეს გასაღები, რა არის ეს გასაღები, ხო? ჩემთვის თავისთავად ნათელი არ რისთვის არის ეს გასაღები, მაგრამ თქვენთვის სავარაუდოდ არა, ხო? ეხლა აგიხსნით, რას ნიშნავს ეს ქოროზის თვალი, რატომ უჭირავთ ხელში მეფეებს ეს დედამიწის თავი, რომელზეც ზემოდან ჯვარია, სკიპტრა ხელში და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ამ ცნობიერებაში არის, მეგობრებო, როდესაც თქვენ ქოროზის თვალს მიხვდებით რა არის, და ყველამ თავისით უნდა მიხვდეს ქოროზის თვალი რა არის, მე უბრალოდ დაგეხმარებით თქვენ ამ ცნობიერების გახსნაში. მე ვერ აგიხსნით და უბრალოდ დაღეჭილ ფაფას ვერ ჩაგიდებთ პირში. თქვენ უნდა ავარჯიშოთ გონება, უბრალოდ მე მოგცემთ მიმართულებას, როგორ აკეთოთ. თუკი თქვენ კითხვები გაქვთ, მე გაქცემთ პასუხს. თევზი უნდა ღეჭოთ, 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 მოგაწოდეთ ხო თევზი ის ფორმულა, რომელიცაც უნდა იმუშაოთ, თქვათ, ხო? ის თუ არ ღეჭეთ, ვერ გაიგებთ მაგალითად, ხო? ეხლა რას ნიშნავს ეს ქოროსის თვალი, ხო? მეგობრებო, ეს ქოროსის თვალი, აი აქ ქოროსის თვალი რასაც ნიშნავს, როდესაც ეს გააქვს შენ ეს ცნობიერება, უკვე ფლობ ამ ცნობიერებას და ამის მნიშვნელობა იცი რა არის, ხო? აქ უკვე შენ პორტალი გახსნილ, შენ უკვდავებაში ხარ გადასული, შენ უკვე იცი ეს ქოროსის თვალი, რომელიც მასონობას აქვს ჩაგდებული ხელში, ხო? მთელი მასონობა ამით აწარმოებს მთელ ყველაფერს და იმიტომ იციან წინას რა უნდა მოხდეს და იმიტომ გაწვდიან თქვენ თუნდაც ფილმების სახით, თუნდაც მულტფილმების სახით ყველა ინფორმაციას, რაც თვითონ აქვთ დაგეგმილი. რა ხდება, როცა ამას იცნობ? ის ხდება, რასაც ამ ფურცელზე დაწერ, ის მოხდება დედამიწაზეც. ხვდები რაში, ხვდებით რაში, ასაკმე ხლა რა გასაღები ჩავიგდეთ ჩვენ ხელში? ყველა თამარიანებო რა, თამარისიანებო და ყველა ქრისტიანებო, ქრისტიანებო, მეგობრებო, ყველას გეუბნებით რა, ჩვენ გვაქვს თვალი თვალში გაუსწორეთ მასონობას, თვალი თვალში გაუსწორეთ, იცოდეთ რა. არ გეგონოთ ეხლა მე აქ ხუმრობ, მე იმ ენით ვსაუბრობ, რომელ ენაზეც ისინი გაიგებენ. ამიტომ თქვენთვის ჯერ შეიძლება გაუგებარია ეს ენა, და როგორც თავიდან დაიწყო ამ ბერმა, რომ შენ საგიჟეთში ხარ წასასვლელიო, მე უთხარი მაშინ მომისმინე და მე რასაც აგიხსნი, თუ ამის შემდეგ კიდე იტყვი, რომ საგიჟეთში ვარ წასასვლელი, წავალ მეთქი საგიჟეთში, თქო, და როცა მომისმინა, მიხვდა, რაზეც არის საუბარი, მეგობრებო. ეგრე ადვილი არ არის, ეს ყველაფერი გაიგოთ უცბად. ეხლა ჩემი სული გამოცდილია, ჩემი სული მთელი ამდენი ხანი დასაბამიდან დღემდე ამაზე მუშაობს და თქვენი სული ჯერ გამოუცდელია. ჩემ სულს რასაც ეტყვი უცბად ესმის და თქვენ ჯერ არ გესმით. თქვენ უნდა მოგაწოდოთ, თქვენ უნდა ივარჯიშოთ, თქვენ უნდა იმუშაოთ იმაზე, რომ თქვათ გაიგოთ, რას ნიშნავს ეს ქოროსის თვალი, თუ რას ნიშნავს თამარის ჯვარი. აი ვიღაცამ კითხა, ხო, რას ნიშნავს თამარის ჯვარი? თამარის ჯვარი, მეგობრებო, არის გასაღები. როგორ არის გასაღები? თამარის ჯვარის ფორმულა არის ქოროსის თვალის ფორმულა. ქოროსის თვალის ფორმულა რა არის? პორტალის გასაღები, რომელზეც თუ კი მას მოიპოვებ, შენ იმ ფურცელზე რასაც დაწერ, ის ხდება. შენ რასაც გაიფიქრებ, ის ხდება. ხვდებით რაშია საქმეა აქ? ეხლა ჩვენ ეს გასაღები რო გვაქვს, ჩვენ ამ ქოროსის თვალის გასაღები რომ გვაქვს, ჩვენ რომ გვაქვს ეს ორთა პორტალი გახსნილი, ორტალი გახსნილი, ხო? ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ ჩხიბაობა უნდა დავიწყოთ. აი ისინი მასონები, ვინც მჩხიბაობენ, სწორედ ენოქის წიგნი მათ აფრთხილებს, რომ თქვენ ვაითქვენო, იმიტომ რომ დაიწყეთო თქვენი ნებით სიარულიო. ანუ ეს ჰქონდათ ეს ცნობიერება ენოქის დროსაც, ნოე როცა გადარჩა, ხო? მხოლოდ ენოქის დროსაც ჰქონდათ ეს ცნობიერება, მეგობრებო, და ენოქმა ეს გაგვაფრთხილა ჩვენ და მოგვაწოდა ეს სიტყვა, რომ მხოლოდ იმათ ჩაუვარდებათ ხელში, ვინც იქნება გაწმენდილი.
გაწმენდილი ვინც იქნება, მხოლოდ იმას ჩავარდებათ ხელში და საზღურებზე დადგებიან წმინდანები. Da, წმინდანები რა არიან, მეგობრებო? Ის საზღურები რა არის? Საზღვარი არის სა ცნობიერება, საზღვარი, ანუ ის საზღურები კი არა, ეხლა რაც არის საქართველოს ირგვლივ, არა, ეს სხვა საზღურებზე არის აქ საუბარი, მეგობრებო. Სარის ზღურებზე არის საუბარი, სა ცნობიერებაზე არის საუბარი. Თუ შენ მოგაწვდი ჩვენ სა ცნობიერებას, მაშინ შენ სიდონის ცნობიერებას თუ მოგაწვდი, ხო? Შენ მაშინ სიდონის კრებას გამართავ და არა სინოდის. სინოდის ამოტრიალებულია, მასონთა მე ვფიქრობ ეს თავად სინოდმაც არ იცის. Მე ვფიქრობ უმრავლესობა ჩვენ საპატრიარქოში ამის შესახებ აზრზე არ არის, რომ სინოდი სიტყვა თვითონ ამოყირავებული, რომელიც არის იუდეველთა შტოსია და არა ქრისტიანთა შტოსი. Ეხლა მე გეტყვი თქვენ, თუ რა უნდა გასწორდეს და რა უნდა გაიმართოს. სიტყვები უნდა გაიმართოს, რომ დედამიწის ღერძი, რომელიც გადაღუნეს აი ამ დამახინჯებულმა სიტყვებმა, ისევ გადმოიხაროს ხარხარებს, სწორედ ამასაც მიგვანიშნებს, მეგობრებო. Როდესაც ხრი რაღაცას, ხო, შენ სიტყვის ძალით უნდა ქნა, როგორც ღმერთმა, თავდაპირველად იყო სიტყვა. Თუ თავდაპირველად სიტყვა იყო, სიტყვის ძალით შეიქმნა ყველაფერი. Ასე რომ შენ თუ სიტყვები დაგიმახინჯეს, შენ სიტყვა ისე უნდა გამართო. Აი სად არის მართა და ვინ არის მართა? Აი სად არის სიდონია დამარხული და რა არის სიდონი? სიდონი არის ანთებული ცეცხლი, რომელიც ანთებულ ალს აუშვებს, რომელიც ალს შეუერთდება, რომელიც ანთია, როგორც სანთელი და რომელიც იღწვის იმისათვის, რომ გამართოს სიტყვა, ხვდებით? ამიტომ არის სიდონია მართა და მართა სიდონია. სიდონია მართავს და მართა სიდონიაშია. ხვდებით რაშია საქმე? უნდა გავერთიანდეთ. თამარი ვინ არის? თამარი არის ის, ვინც ამ ყველაფერის ცნობიერებას თავიდან ფლობდა და როდესაც მე-12 საუკუნეში ამ ცნობიერებას ებრძოდა ხალხი და რომ გაანადგურეს ბოლოს ეს ცნობიერება თამარის სიკვდილის შემდეგ, დღეს ისევ გაიხსნა ეს ცნობიერება ჩვენში, იცოდეთ რა, ეს ღვთის ძალებით ხდება, მეგობრებო, ეს ყოველ არ ხდება. Და თუ კი პორტალი გახსნილია, შენ უკვდავი ხარ, იცოდე. რატომ ხარ უკვდავი? იმიტომ რომ შენ იმ ცნობიერებაში ხარ, როცა შენ იცი და ზუსტად იცი, რომ არასდროს ადამიანი არ კვდება. შეიძლება შენი კაბა გამოიცვალო, მაგრამ შენ არასდროს კვდები. შენ ისევ და ისევ შეგიძლია ამ დედამიწაზე მოსვლა. როცა მოისურვებ მაშინ და როგორც მოისურვებ მაშინ, თუ კი შენ გაიწმინდები. ხვდებით რაშია საქმე? კიდე რა კითხვა დამისვა, კიდე რა, ხო, ნუ აი რა იცი, აი მაგალითად ბერმა ესეთი კითხვა დამისვა რა, რომ შენო რა იციო, ღმერთიო, ჩვენო კი არ გვავალებსო ამის ცნობიერების გახსნასო რა. და მე ვკითხე რა, შენ თუ ქრისტეს ენაზე არ საუბრობ, ანიდა ჰოეს ენაზე არ საუბრობ, როგორ გინდა ქრისტეს გაესაუბრო, როდესაც ის ხილულად დაგენახება? ანუ შენ თუ არ იცი ქრისტეს ენა, არ გისწავლია, თუმცა მონაცემები მოგცა ქრისტემ, ყველაფერი მოგცა, ანიდა ჰოე დაგიდო წინ და გითხრა, ბოლო ჟამს ყველაფერს ფარდა აეხდება და ყველაფერი გამოჩდება, რა არის მართალი და რა არის გამართული და რა არ არის გამართული, ხვდებით? და შენ როდესაც შენ ამბობ, რომ მხოლოდ ლოცვით მივახცევ ღმერთთან, კი, ლოცვით მიახცევ ღმერთთან, როდესაც შენ ლასის ონის ცან ცნობ, ლოცვა არის ლასი ონის ცნობა, ვინი და ანის ცნობა, ლოცვა დაშალეთ და დაარქვით მაგას, ლს ქვია ლას, რა ქვია, ოს ქვია ონ, ლოცს ქვია ცან, ვს ქვია ვინ, ლოცას ქვია ანი, ხო? აი ამით დაიწყეთ, მეგობრებო, ამენით დაიწყეთ. ყველა სიტყვა გაშალებთ და შემდეგ მისი სახელები ჩამოწერეთ ქვემოთ. აბა ნახეთ რა მოხდება მერე. რატომ უნდა გავაკეთოთ ეს? ჩვენ უნდა გავმართოთ სიტყვები, მაგალითად თუ კი მარილი
მოგვაწოდეს დღეს დამახინჯებულად, ჩვენ გვაქვს მოცემულობაში მალილი და არა მარილი. Რატომ მალილი? Იმიტომ რომ ქრისტე ეუბნება თავის მოწაფეებს, თქვენ გახდებით მალილი ამა ქვეყნისაო. Და რას ნიშნავს მალილი, იცით? Მალული ხე. Მალულილი. Ეს არის ჩადებული მალილში და მარილში არის მანი, რაე, ინი, ლი. Მარილი არ გვაძლევს იმ ცნობიერებას ამენის მიხედვით, რა ცნობიერებასაც გვაძლევს მალილი. ხვდებით? Malili არის ასევე mala არის მასში ჩადებული mali. Mali რომელიც შედგება ხერხე mali. Რა მალეო? ხე. ხე მალეო, ხო? ხე რომელ ხეზია საუბარი? ის ხე რომელიც წაგვართვეს, რომელიც ჰე იოტათ იწერება. ჰეი ესე ქვია მას, რომელიც აი ესე იწერება ჰასკავს. Ჰუსკავს ერთი სიტყვით. Ცუს და ჰუსკავს. Sani he, ესეც თავის თავად გეუბნება. Შენ ეხლა მე რასაც ვლაპარაკობ, შეიძლება წარმოუდგენელია, შენთვის ზევს ბოდავ, მაგრამ როგორც კი შენ ამ ანბანში გაერკვევი, ჩაიხედები, გაარკვევ რა რას ნიშნავს, შენ გაგეხსნება ეს ხმა, ეს სიტყვა, ეს თვალი, იმიტომ რომ შენ გეუბნება რა ქრისტე, ბოლო ჟამს შენ შეულგავანდობო და ჩემი რჩეული დაიწყებიან უცხო ენებზე საუბარსო. Უცხო ენებით ალაპარაკდებიანო, უცხო ენაზე ალაპარაკდებიანო. უცხო ენა რა არის? ისა ესპანური, ინგლისური თუ რუსული, რომელია უცხო ენა ჩვენთვის? აბა, ანუ ყველა უცხო ენაა, ხო? მაგრამ ეს სხვა ენაზეა საუბარი, სხვა უცხო ენებზეა საუბარი, რომელიც არცერთ ენას არ ესმის, არცერთ. ბაბილონის გოდოლი რომ დაიშალა, მეგობრებო, სწორედ ეგ უსურდათ, რომ ამენით ღმერთამდე მიეღმერთები გამხდარიყო, ღმერთამდე მიეღწე და ღმერთი განურისხდა მათ და დააწყებინა სხვადასხვა ენებზე ლაპარაკი, ხო? აი სწორედ მაგაზია საკითხი. ეს ბაბილონის გოდოლი, ლათინური ლაზარი, რომელიც მოკვდაო, რო იძახიან ლათინურზე, ხო? შეთეშორის ქალბატონმა თამარმა ეს მომაწოდა ეს ინფორმაცია და ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ მართლაც უკავშირდება ლათინურ ენას, უძახიან მკვდარ ენას. შენ თუ ლაზარე მკვდარიაო იძახი, მაშინ დაახლოებით კავშირშია, ხო? ლაზარე, ლასის არე, ანუ ლის ცნობა არის სწორედ მაგაში გამოჩენილი, ჩანს მაგაში, რომ როდესაც შენ აღადგენ ამ ცნობიერებას და დაიწყებ ქრისტეს ენით საუბარს, ხო ხედავ, აი ყველგან არის სახარებაში დაწერილი, რომ მოწაფებს არ ესმოდათ ქრისტე რა ენაზე ლაპარაკობდა, ღმერთების ენას ლაპარაკობდაო, მთაზე რუადიოდა და სხვა ენაზე ლაპარაკობდაო, ხდები? აი ამ ენაზეა ლაპარაკი, რომელსაც ქრისტე ასწავლიდა თავის მოწაფეებს, მერე მიეცათ ეგ ნიჭები და გაეხსნათ მათაც ქრისტე რომ აღდგა მაშინ იმის მერე. და თუ ქრისტე ამ ცნობიერებას, აი სწორედ ქრისტემ იუდეველებს სწორედ იგივე მოხდა მაშინაც, რომ დაუდო წინა, მე ვიციო ეს ცნობიერებაო და გეყოფა თუ ამდენი ლაზღანდარაობა, მაგრამ მათ აირჩიეთ, იცით რომელი გზა აირჩიეს, მეგობრებო, კაიაფამ და ძალაუფლების მოყვარულმა ხალხმა? ბოროტების გზა. Და მაშინ ქრისტე ჯვარს აცვეს. მაგრამ ეხლა, მეგობრებო, ეხლა დაინახავენ და ხედავენ უკვე, რომ ქრისტე ცოცხალია, ხვდებით? ქრისტე ცოცხალია, ის გვესაუბრება და სხვა ნუგეშინის მცემელი მოგვივლინა. სხვა ნუგეშინის მცემელს უკვე ესენი ვეღარ აცვავენ ჯვარს. იცით რატომ, მეგობრებო? პირველი შვილი თუ შეუწირეს მამას, მეორე შვილი უკვე ალისია, ხდები? უკვე მამასია, იმას ვეღარ შეუწირავენ. ამიტომ, მეგობრებო, მაგათმა კარგად იციან, რომ მეორე შვილს ვერ შეწირავენ ეგენი. არავითარ შემთხვევაში მამა ამას არ დაუშვებს და მამაზე უფრო მაღალი ვერავინ ვერ არის. მამა ზეცად მჯდომი, რომელიც ყოველივეს განაგებს, სულთამხედავია. მათი რაც არ უნდა პორტალი ქონდეთ და გასაღები, აგერ გაგვანდო მამამ გასაღები, ხო? მამა სული წმინდა, გაგვანდო გასაღები, პორტალში შეგვიყვანა, ეს ცნობიერება დაგვიბრუნა, ანახა, რომ არის
ცოცხალია, აღდგა, ქრისტე აღდგა და მათ ეხლა უკვე უნდა ირწმუნონ. 144,000 იუდეველი გონც მოეგება, მეგობრებო, ასეა დაწერილი, ასეც მოხდება. 144,000 იუდეველი გონც მოეგება და შეუერთდება მართას. იცით რატომ? უნდა გაიმართოს ენა. განა მართა ადამიანია. Marta არის ის სული, რომელიც მართავს ენას, რომელიც მართალ ენაზე გასაუბრებს, რომელიც იმ პორტალში, რომელსაც იმ პორტალში გაყავხარ, რომელი სიხშირითაც შეგიძლია პორტალში შესვლა. Შენ თუ იმ სიხშირეზე არ იყავი, შენ თუ ცისკარი არ გახსენი, ღერძი არ გადმოღუნე, აი ამ სიტყვის ძალით, ხომ? Ვერ შეხვალ პორტალში. Ამიტომ, მეგობრებო, 144,000 იუდეველი გონც მოვა. Გინოცავთ, მეგობრებო. Ჩვენ მოვიგეთ შახმატი თამაშ. წავედი მეგობრებო, ეხლა კოცნით ყველას მიყვარხართ, დავიწყოთ ამენით საუბარი. ამენაზე ალაპარაკდება ყველა. ეს არის ქრისტეს ენა. ქრისტეს ენა უნდა ვისწავლოთ. თუ ქრისტეს ენა არ გავმართეთ, ჩვენ ქრისტეს ვერ გავუგებთ. ამიტომ მართე. Madloba ყურადღებისთვის და შემოგიერთებით სხვა დროს კვლავ სხვადასხვა გამონათებებით.